ძაღლის ძალიან რო აქ როცა ჩვენ ყოველთვის ჩამოვდიოდით ხოლმე ყოველთვის აბსოლუტურად როცა კონცერტები იყო ხოლმე საქართველოში და ხოლმე საქართველო ველობა ხოლმე ასამ ივერია ზოგიერთებს გააჩნია ხოლმე ორი ჯუჯა ბავშვებს ნახსოვს ასე ყოველთვის ძალიან მომეთ და ბესტაჟი ჩამოვძალება ჩვენს თანა მასპინძლების დახვედრა უბრალოდ მადლობა ყველას ვინც ეს მომზადით და მინდა რომ თქვენ ქუხარები მოსვედებით თქვენ თავსაუბრით ეს არის ძინა სტეროლები დაავადებული ბავშვების ყუთი სადაც ყრიან თეთრიანები აკეთრიანები და ერთ წამალს მაინც ჩვენო თქვენ ამ შემთხვევაში სამთავრობას ვეყარებით და ჩვენ ვიგაზროთ ჩვენ ასპინე შეიგარეთ აგოგონ გადარჩენში ადონის ზურა ხომეშელი
Yeah.
Thank you.
ოფისის მიხარე დედოფლის გარშე ჩამოვცვალ აუთხილი მიმოციყალოს ასე ქიამ სიმღერას და თოთ დღესვა აბა